შინაგან საქმეთა სამინისტრომ მასშტაბური ნარკო რეალიზაციის სქემა გამოავლინა. დაკავებულია ნარკო რეალიზატორთა ჯგუფი, რომელთა მიერ დანაშაულებრივი სქემით მიღებულმა თანხამ 2020 წელს განმავლობაში 2 მილიონ ლარამდე შეადგინა. ცენტრალური კრიმინალური პოლიციის დეპარტამენტის თანამშრომლობა, ჩატარებული ოპერატიული სამზebo და საგამოძიებო ღონისძიების შედეგად, დანაშაულებრივი ჯგუფის 4 წევრი ფონიჭალის დასახლებასა და გარდაბანში დააკავეს. დანაშაულებრივი დანოცლამდე ან უوادო თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. გამოძებ已 დადგინდა, რომ ბრალდებულებს შემუშავებული ჰქონდათ ნარკოტიკების რეალიზაციის დანაშაულებრივი სქემა, რომლის საშუალებითაც ისინი ფინანსურ რესურსებს მართავდნენ ინტერნეტ ტოტალიზატორების გამოყენებით. დანაშაულებრივი ჯგუფის წევრები ნარკოტიკული საშუალების რეალიზაციის კი ეგრეთ წოდებული დადების მეთოდით ახდენდნენ. სამარტო დამცველებმა მოსამართლის განჩინების საფუძველზე რამდენჯერმე განახორციელეს ბრალდებულებისგან наркоტიკული საშუალება ჰეროინის საკონтроლო შეສყიდვა და აგნიშნული შეສყიდების ფარული ვიდეო აუდიო გადაღება პოლიციამ დაკავებულიების საცხოვრებელი სახლების ავტომანქანების ჩხრეკისას ნარკოტიკული საშუალება ჰეროინი, დიდი ოდენობით თანხა, ასევე მათი ქუთნილი მობილური ტელეფონები და საბანკო ბარათები ნივთიჩაბათ ამოიღო. გამოძიება წინა წარშეთანხების ჯგუფის მიერ განსაკუთრებით დიდი ოდენობით ნარკოტიკული საშუალების უკანონო შეძენა შეנახვა გასაღების ფაქტზე მიმდინარეობს. მადლობთ ყურადღებისთვის.